გამარჯობათ ხალხო. CS:GO skins-ზე ვართ. 1966 გვაქვს ბალანსად და ესე იგი, ეხა უყურეთ რა ხდება. ანუ ძალიან საოცარი ამბავი ხდება აქ, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ 2 დოლარზე როცა გააკეთებ ჩენატანს, ჩემ პრომოკოდით, რა თქმა უნდა, აკებსტარი უნდა გამოიყენოთ. სხვა შემთხვევაში არ იმოქმედებს. შეტანის დროს ჩაწერთ უბრალოდ, თან პრომოკოდი ზემოდან გიმატებთ რა ბალანსს. 250-იანი დრაივერ გლოუსი სულ ახალ-ახალი ხელთათმანი დამაჯდება, რომელიც არის ეხლახანც დამატებული კაუნტერში. გვაქვს Butterfly 15 შენატანზე, 15-იან შენატანზე და დრაივერ გლოუსი იმპერიალი, ეს ძველი ხელთათმანია, 368 ღერს 10 დოლარზე. ხო და ესეთი ამბავი გვაქვს, მონაწილეები გვყავს. მაგრამ არ თამაშდება ბევრი შენატანით ან რამე მსგავსი, არის საერთოდ რენდომი, ვინც არ იცით ღამის 5 საათზე ვიღებ ამ ვიდეოს და ჩუმად მაგით ვლაპარაკობ, რო იცოდეთ. ხო და არ არის დამოკიდებული იმაზე, რამდენს შეიტანთ თქვენ და რამდენს ითამაშებთ. როგორც კი შეიტანთ, თუ ამოვარდა პირდაპირ ეკრანზე რომ მოიგეთ, ესე იგი მოიგეთ. რენდომია. ასე რომ ყველას გაქვთ შანსი. ესე დავიწყოთ, მოდი. კაი რა. ყველა ცუდი დაწყება ალბათ თუ რამე არსებობს. ეტყობა არ მოგვწონს ეს кейსი ჩვენ. გადავდივართ ამაზე. აუ რა ლამაზია ეს ახალი საშინელი დაწყებით ვართ. ო, სასწაული ფასი. რატო დავიწყეთ ესე საზიზღრად? აუ, აქ რაღაცა ხო იყო წინაზე რომ მაგარი ეს იყო მე მგონი. სასწაულად რო ისროლა. ხო? ვაი, ვაიმე! ო, ეს კიდე უნდა გავხსნათ ერთი ცუ ეჭვანე. ცოტა დაგვრჩა, მაგრამ აბა რა. კარგი ხარ. ვნახოთ. კარგია. ორზე გავუშვათ. ეს არ ვარკავდა, მაგრამ არა უშავს, ნიჩო. კაი. გადავიდეთ ლაითებზე. ლაითნინგზე. მოდი, იყოს აი ეს მაგალითად გაორმაგებულით. არაფერი. აი პირველად რო გავხსენით, იმ ორმა რო ვაფშე არაფერი არ წამოიღო, ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ ეგეთი კეისები სულ რაღაცაებს ყრის ხოლმე, აუ ჰოლი რო დააგდოს. ეს არ ვიცი რა ის არის იქ. ნორმალურია. კაი, ესეთები გავუშვათ, ხო, ეგზე იქნებ გაუვარდეს ერთი. საშინელება, კატასტროფა. რაღაცო გავუშვი ეს? მე მგონი ეს უფრო ძვირი ღირს, არა? არა. კაი. მოდი ეხა აქეთ გავუშვათ ეს. აი მე ეხლა გავუშვი აქეთ და ეხლა დააგდო იქით. გლოკი ფეიდი. შევუკვეთ. კატასტროფა. შემაშვი. კაი. კაი, მოიცადე, მოდი ესე ვქნათ. არა, არა, არა. ხელა იმიანი არ მინდა. ეს მომწონს. კარგი ხარ? კარგია, მაგაზე ეფექტური ნიუ თუ იქნება ვაფშე იდეალური. არა უშავს 10x-ზე და კიდე აქეთ უნდა გადმოვიტანო. ვაიმე, რა პატარა რა? რა ეწერა იქ? რაღაც 59 ცენტიანი სკინიო თუ რა ეწერა? რა იყო ეს? ვერ მივხვდი ვერაფერი. ეს აშკარად ძვირი ღირს, რატო იქნებოდა აქ? ვაუ. კაი, გადავიტანეთ აქეთ. კაი, ეხლა უკვე საგინებელს იხდი თავს, საიტო. ხო და რა გინდა? კატასტროფა. მეტი ბიჭო. ეს აი ვეჭველი გაისვრის. ქეისს ეგრევე ეტყობა რა. არის თუ არა. შანსი გასროლისა საკვირველი. 5x ისევ არ დაუზადნოთ და აქეთ. ჩვენია. ჩვენია. შინ გინაცვალე. აი ქამბექი. ეს ქამბექი არ არის, ეს არის ქამბექა. კუმარა ოღონდ. დედას გეფიცები, უნდა მეთქვა, რომ უნდა მეთქვა არა, ნუ მარჯვენე უნდა გადმომეტანა, რატო არ გადმოვიტანე არ ვიცი. წინასწარ ისედაც გონებაში მქონდა, რომ ეხლა მარჯვენე უნდა გადმომეტანა და არ გავაკეთე. ო, დრაკონლორი დააგდო ვიღაცამ. მიდი ბიჭო. არ მომწონა ეს ეფექტი მე ძალიან ეხა. კაი. მაინც არ გაიცროლა მაგ кейსმა საბოლოო ჯამში. ვერ გაგვიმართლა იმედები რა. რო ხდება ძმა, რა ფასები არის? ვალები გაქვს ბიჭო? 75-იანი რა ვერც ერთი 35 და ეს რა ვერც 10 დოლარი. რადი კაც. 50-იანი ანარქი და მოდი ვნახოთ. აი ესეთ კეისებში ყოველთვის დაბალი ჯობს და ჯესტერით, რომ ძალიან მოგემატოს შანსი, ვიდრე ესეთი კეისი გახსნა და ესე უაზროდ რა. ჩვენია ეს. ხო? აუ არა რა. მაგრა გამიტყდა. აი ესე გვწირავს ყოველთვის რა. რამდენი გვქონდა? 13. 18, 18. ო, ზუსტად 13-იანი. მიდი ერთი რეირი. წადი შენი. რა არის ეს უცებ? აუ. წავედი ხალხო. შემდეგ ვიდეომდე. შემდეგში მოვიგებ რა უაჭველი. გათამაშება არ დაგავიწყდეთ. პრომო კი იცით აკებს და დროებით.